გონიერება ვიქონიოთ. შეგვეძლოს გარჩევა კეთილისა და ბოროტისა. ვერ ვარჩევთ დღეს საქართველოში ადამიანების სიკეთე სად არის და ბოროტება სად არის. კაცი მოკლეს იმისათვის, რომ ღირებულებებს და ქრისტეს ქადაგებდა და როგორც კი მოკლეს უამრავ ადამიანს მათ შორის საქართველოში გაუხარდა, რა საშინელებაა ეს. ქართველი კაცი ხო ეგეთი არასოდეს არ ყოფილა. ქართველ კაცს ხო მტერიც კი უყვარდა, როცა ის განიარაღებული იყო. გესმით? ეს ხო, აი ეს რაც მტრობას დაუნგრევია, სიყვარულს უშენებია, ეს ხო ჩვენი სისხლის და კულტურის ნაწილია. ვეფხვი და მოყმე ხო ხალხმა აღმოთქვა და არა ვიღაცა კონკრეტულმა პოეტმა და დღეს რა დაგვემართა? როგორ შეიძლება მტერიც კი რომ მოკლან, გიხაროდეს და როგორ შეიძლება ახალგაზრდა პატარა ბავშვების თვალწინ მოკლული ადამიანის სიკვდილი გიხაროდეს და ეს გამოხატო. აქედან ერთი ნაბიჯია ანტიქრისტეს გამეფებამდე. გესმით, ერთი ნაბიჯი და ჩვენ შეიძლება ყველა მოვესწროთ ამას, იმიტომ რომ ისე ახლოს არის, აი ამ მდგომარეობის გამო ანტიქრისტეს სული ქშინავს, უკვე მისი ოხშჯივარის სურნელება დგას მთელ სამყაროში, შეიძლება ასე ითქვას.